თბილისი ინფო 2016 წლის ბოლოს საქართველოში ბავშვთა ჰოსპისი გაიხსნება. ქრონიკული და უკურნებელი სენით დაავადებულ ბავშვებს ჰოსპისში უფასო პალიატიურ მზრუნველობას გაუწევენ. ბოლო მონაცემებით განუკურნებელი და ქრონიკული დაავადებების მქონე 8-ზე მეტი ბავშვი დღეს პალიატიურ მზრუნველობას საჭიროებს. ბავშვთა ჰოსპისი სამი ძირითადი მიმართულებით იმუშავებს. 24 საათიანი მომსახურება ერთდროულად 10 ბავშვისთვის. დღის ცენტრი, სადაც ბავშვები და მათი მშობლები დილიდან საღამომდე დაყომდებიან საჭირო მომსახურების მისაღებად და შინ ზრუნვის სამსახური, რომელიც ბინაზე მოემსახურება ბავშვებს. ბავშვთა ჰოსპისი სამედიცინო კორპორაცია ევექსის, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოსა და დონორი ორგანიზაციების შემოწირული თანხებით აშენდება. ბავშვთა ჰოსპისის აშენებისთვის საქართველოს პრეზიდენტმა სარეზერვო ფონდიდან თანხა უკვე გაიღო. საქართველოში აშენდება ბავშვთა პალიატიური მზრუნველობის ჰოსპისი. სამედიცინო კორპორაცია ევექსმა უკვე შეიძინა მიწა სოფელ დიღომში და გამოყო გარკვეული ან მნიშვნელოვანი თანხა იმისათვის, რომ მშენებლობა დაიწყოს. დაახლოებით 848 ბავშვს ესაჭიროება ყოველწლიურად პალიატიური მზრუნველობა. ან და არ არსებობს მსგავსი დაწესებულება, რომელიც გაუწევს ამ მოვლას ქრონიკული და უკურნებელი სენით დაავადებულ ბავშვებს. ვინაიდან ჩვენი ფონდი აქტიურად უწყობს ხელს საქართველოში პალიატიური მზრუნველობის განვითარებას, შესაბამისად ეხმარება ჰოსპისებსაც, რომელიც არის ორი ჰოსპისი საქართველოში, ოღონდ ეს არის მოზრდილთათვის. და ჩვენ დავიწყეთ აქტიური მუშაობა ბავშვთა ჰოსპისის და ბავშვთა პალიატიური მზრუნველობის განვითარებაზე. საქართველოს ჰოსპისი, რომლის მშენებლობა ივლისში დაიწყება, საერთაშორისო ჰოსპისების სტანდარტების შესაბამისი იქნება. ბავშვთა ჰოსპისის კონცეფცია გულისხმობს ბავშვისთვის მეგობრული და კომფორტული გარემო შექმნას. ჰოსპისის უმთავრესი პირობა ოჯახური ტიპის გარემო შექმნა, ამიტომ ევროპის ბევრ ქვეყანაში ჰოსპისი მცირე ზომის მაქსიმუმ სამსართულიან სახლებშია განთავსებული. მსოფლიოში ბავშვთა ჰოსპისების ბევრი წარმატებული მაგალითი არსებობს. დიდი გამოცდილების მქონე ქვეყნებია ჰოლანდია, გერმანია, ინგლისი, ამერიკა და რუმინეთი. არის ჰოსპისები, რომლებიც რომელიმე ლიტერატურული პერსონაჟის სახლს ან წარმოსახვით სამყაროს მოგაგონებთ.